გამარჯობა ჩემო ულამაზესო, უმშვენიერესო და განუმეორებელო. იცი შენ რომ მე დღეს მაჩვენო შენი პარტნიორი, მე შემიძლია გითხრა რანაირი ადამიანი ხარ შენ. რა გიყვარს, რა არჩევნებს აკეთებ ცხოვრებაში, როგორ მიყავს შენი ცხოვრება და ასე შემდეგ. და არა იმიტომ რომ მე მკითხავი ვარ, არამედ იმიტომ რომ მე შესწავლილი მაქვს ცნობილი ავსტრიელი ფსიქოანალიტიკოსი კარლ იუნგის საოცარი და საიდუმლოებით მოცული თეორია, თითქმის ზღაპრული ფენომენი ადამიანების არქეტიპების შესახებ და რანაირი ზღაპრული ფენომენია ეს, რატომ არის ის ძალიან მნიშვნელოვანი და რანაირ დომინირებას აკეთებს ის ადამიანის არჩევნებზე და მის ცხოვრებაზე, შევეცდები აგიხსნა ამ ვიდეოში. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ყოველი ადამიანის ცხოვრება იწყება მისი უძველესი წინაპრიდან, მისი ნათესავიდან, რომელიც სულ სხვა ისტორიულ პირობებში ცხოვრობდა, სულ სხვა ისტორიულ ფაქტებს უყურებდა, სულ სხვა დაკვირვებებს აკეთებდა და მე ამ დაკვირვებებს რაღაცა უცნაური კოდით გადასცემდა თავის მომავალ შთამომავლობას. და ბევრმა ასეთმა ფაქტმა და კოდმა მოაღწია დღევანდელ დღემდე. ხოლო ჩვენ როცა ბავშვები ვიყავით, ჩვენ ძალიან გვიყვარდა ზღაპრები, მაგრამ რომელიღაცა ერთი ზღაპარი იყო ჩვენთვის განსაკუთრებით ძვირფასი და რომელიღაცა ერთი ზღაპრული პერსონაჟი იყო ჩვენს გულთან განსაკუთრებით ახლო. მე მაგალითად ძალიან მიყვარდა კონკია და ჩეხური ზღაპარი სამი კაკალი კონკიასათვის დღე და ღამე შემეძლო მეყურებინა. მხოლოდ მაშინ როცა გავიზარდე, შევისწავლე ეს თეორია და დავფიქრდი, მივხვდი კონკიას როგორი უღრმესი გავლენა ქონდა ჩემს არჩევნებზე და რაღაცეები ჩემში და ჩემს შესახებ მხოლოდ მაშინ შევძელი რომ შემეცვალა, როცა ეს შევიცანი. მას რა დაადგინა კარლ იუნგმა აქედან გამომდინარე? მას ჰქონდა ძალიან დიდი გამოცდილება და ბევრი წლის განმავლობაში აკვირდებოდა ადამიანებს და დაინახა, რომ ყველა ადამიანში ცხოვრობდნენ ზღაპრული პერსონაჟები, არქეტიპები და მოდი გავიხსენოთ, ვინ იყვნენ ეს ზღაპრული პერსონაჟები და რა თქმა უნდა პრინცი და პრინცესა, მეფე და დედოფალი, ბოროტი და კეთილი ჯადოქარი, ბრძენი, აგრეთვე პეპი გრძელი ჩულქი, თავისუფლების მოყვარული გოგონა შვედური ზღაპრიდან, ეგრეთ წოდებული არქეტიპი ამაზონკა. კარლ იუნგმა დაინახა, რომ ეს არქეტიპები ყველა ადამიანში ცხოვრობენ, ქალშიც და კაცშიც და საზოგადად დაიყო ქალიც და კაციც შემდეგ არქეტიპებად. ქალი პრინცესა, ქალი დედოფალი, ქალი ჯადოქარი, ქალი ბრძენი და ქალი თავისუფლების მოყვარული ამაზონკა. კაცები კი დაიყვნენ კაცი სამხედრო, კაცი მეფე, კაცი პრინცი, კაცი მეწარმე და კაცი ბრძენი. როცა ადამიანმა იცის ეს, მაშინ ისიც უნდა იცოდეს, რომ რომელიღაცა ერთი არქეტიპი მასში არის ძალიან დომინანტური. ის ახდენს განსაკუთრებით დიდ გავლენას მის ცხოვრებაზე და მის არჩევნებზე. მისი პროფესიის არჩევანზე, მისი მეუღლის არჩევანზე და ასე შემდეგ. ასე მაგალითად დადგენილია, რომ კაცი სამხედრო თითქმის არასდროს არ აირჩევს ქალ პრინცესას და რატომ? იმიტომ რომ მას ცხოვრებაში თავისი თანამდგომი, ტყუების მიმწოდებელი ქალბატონი სჭირდება და აქ მას პეპი გრძელი ჩულქი ამაზონკა უფრო გამოადგება ვიდრე პრინცესა. კაცი მეწარმეც თითქმის არასდროს არ აირჩევს მაგალითად პრინცესას, მაგრამ სიამოვნებით აირჩევს ბრძენ ქალს ან დედოფალს, რომლებმაც იციან როგორ მართონ მისი საწარმოო. თუ ის აირჩევდა პეპ გრძელ ჩულქს მაგალითად, მაშინ მათ დიდი კონფლიქტები ექნებოდათ ერთმანეთში. ასე რომ, თუ თქვენ გეცოდინებათ რა არქეტიპი გაქვთ და ყავთ თქვენში და რა არქეტიპი ფლობს თქვენ პარტნიორს, ეს ძალიან ბევრ ინფორმაციას მოგცემთ იმაზე, ვინ ხართ თქვენ, როგორ მიყავთ თქვენი ცხოვრება და რანაირ არჩევნებს აკეთებთ. ასევე დაგეხმარებათ, რომ სწორი არჩევანი გააკეთოთ მეუღლესთან დაკავშირებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეთ, რომ ყველა არქეტიპს ყავს თავისი ჩრდილი ანტიტიპი და ეს ნიშნავს, რომ როცა ადამიანი იწყებს
რაღაცა სტრესის განცდას, ცხოვრება არ მისდის ისე, როგორც მას უნდა, შეიძლება არქეტიპიდან გადავარდეს ანტიტიპში. ასე პრინცესა შეიძლება უცბად გახდეს მრუში და პროფესიად მრუშობა აერჩიოს, პრინცი კაცი გახდეს დონჟუანი, კეთილი ჯადოქარი გახდეს ბოროტი მაგი და საშინელებები აკეთოს. და თუ ეს გეცოდინებათ, იმასაც გაიგებთ სტრესულ პირობებში ცხოვრების, რატო იქცევით რაღაცნაირად უცნაურად, რომ თქვენ თვითონაც გიკვირთ კიდევაც. ასე რომ ჩემოკარქებო, ახლა როცა ეს ინფორმაცია იცით, აბა შეიცნობთ თქვენ საკუთარ არქეტიპს და თქვენი პარტნიორის არქეტიპს თუ არა, ჩაეწერეთ ჩემთან კონსულტაციაზე და დაგეხმარებით, რომ იყოთ ბედნიერები და მომავალ შეხვედრამდე.